Aha, da şey batonu bu sakme. Ay şu var şu batonu. Tavrobis, uçtum tavrobis armut yani. Miyara mi çöbü, vina içi. Ay, ay, nakhe, nakhe, raz kadrulu, zbicu. Valla peri, çem od zmao, gasulkin. Nati na sarmet kola biya, me gaya onu bitkoyen. Esen, me gobrubu, gat kulebe. Gat kulebe. Es, u kacarot. Vizir laparatos. Ha, se miga. Ночи ми кай, бичо, шехал гадацлебул. Шехал უნდა გააკეთე ისე. Просто я исполни и сахара интеллектуалი, ანუ ჩემი кай деგეცები შენაგიკატა. Ახლა რა შეიძლება ბატონო საქმე? აი, აი ეს ვითომ თავრობის წარმომადგენელი, ჯერ პუსტა გახეთე. ამან ფული მიეცი, მე თერაპელი არ უნდა, ამას საქმე არ იცი. ეს ყველაფერი არის გამოგონილი. აგერ მეგობრებო, თაგი გითხავ. Most important are the future. აგერ წერია მეგობრებო. აა, აძმაო, წერია. მოგესალმებით. აი, აი შეცემ ზივარ და ვისესალმებით. აი, ვისესალმებით. რას აკეთებთ? რას აკეთებთ? ვინ არის ჩემისათო? ვინ მოიყვანეთ ეს ვინა? ეს ციგნი რო დაგიძია, ბიჭო. საერთოდ რა ციგნია? იციო საერთოდ რა წერია? ეს არის ძმაო კრიმინალზე. ჰარი პოტერი მაგ დაკითხული, ბიჭო, ყველა ტომი ჩემ შულს ქონდა? ახლა შული ახსენ და შულის ტოლა ხარ. ხო და. უ, კარგად მიდის უკვე. არგიდა რა? ტოლი ხარ ახალ ძალიან თუ რა ქვია ამას? ვინ არის ბიჭო ამის? ალეკო, ალეკო. რო საით საათი პოვით ხოლმე ბიჭო ესეთ ხალხს აი. მი გიჟდები რა ბიჭო, ესე იგი თქვენ რას ამბობთ? თქვენ რას ამბობთო კორონავირუსი ჩვენ გამოვიგონეთ? აბა ვინ გამოიგონა ბოკაცო, ვინ გამოიგონა? აბა რა, რა კორონა, ჯერ 19 რატო დაამთხვიეთ აბა? ესე იგი თქვენ რა გინდა თქვა, თქო კორონა ჩვენ გამოვიგონეთ? კორონა თქვენ რა 19 ბიჭო არ გაიცი რა ბიჭო მეცინება და აი ისეთ და მე გამოვიწე ვითომ ესე და და შენ წამოდებ რა და არ დამარხა ბიჭო ესე იგი თქვენ რა გინდა თქვა რომ კორონავირუსი ჩვენ გამოვიგონეთ აბა რა 19 არ დაამთხვიეთ კაცო ყო ახლა მადარ მომიწე კაი ესე იგი თქვენ რა გინდა თქვა რა ქვია მას ბიჭო კიდე ერთხელ ალეკო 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 კაცო ალეკო, მომისმენია ბიჭო. ისმენ. ესე იგი, შენ რა გინდა თქვა, რომ ჩვენ გამოვიგონეთ კორონავირუსი? ჯრასაბოთ. ესე იგი, თქვენ რა გინდა თქვა, თუ კორონავირუსი ჩვენ გამოვიგონეთ? აბა, ვინ გამოიგონა 19? რა ქვია მას, ვინ არის? ალეკო, ალეკო. ალეკო, ტყვა. ე, ბიჭო. ბიჭო. ბავით, მეცინება, რა საქმეა სიჭერისაც? მაგარია, კარგად მიდის, კარგი გავა. ბოლოა. ვინ არის ბიჭო გამაგი? ესე იგი თქვენ რა გინდა თქვა, რომ კორონავირუსი ჩვენ გამოვიგონა? აბა 19 რატო და რა ქვია მას ბიჭო? ალეკო. ალეკო, ტყვა. გამაგიჟებე ბიჭო, ესე იგი თქვენ რა გინდა თქვა, რომ ჩვენ გამოვიგონეთ კორონავირუსი? 19 არ დაამთხვიეთ. რა ქვია მას ბიჭო? ალეკო. ტყვა. გამაგიჟებ. ესე იგი თქვენ რა გინდა თქვა, რომ ჩვენ გამოვიგონეთ კორონავირუსი? 19 რატო და რა ქვია მას ეს? ალეკო. ალეკო თქვა. რატო ვერ აკეთებ ბიჭო? ბიჭო, ეხა შეგეცინება. ო. დავა. ბიჭო, გამაგიჟებ. ბიჭო, ესე იგი თქვენ რა გინდა თქვა, რომ კორონავირუსი ჩვენ გამოვიგონეთ? 19 რატო და რა ქვია მას ეს? ალეკო. თქვა. ბიჭო, გამაგიჟებ. ესე იგი თქვენ რა გინდა თქვა, თუ კორონავირუსი ჩვენ გამოვიგონეთ? 19 რატო დამიბრუნდა? რა ქვია მას ეს გამ? ალეკო. თქვა. ვერადენ დუბლია ჩემიკა. ბიჭო, გამაგი. ესე იგი 1 2 3. ბიჭო, გამაგიჟებ. ესე იგი თქვენ აი, კარგად ფიქრობ. გამაგიჟებებ ბიჭო ესე არ ესე იგი თქვენ რა გინდა თქვა, რომ კორონავირუსი ჩვენ გამოვიგონეთ? 19 რატო დამიბრუნდა? რა ქვია ბიჭო ეს? ალეკო. აა. აა, ეს რა გამოვიდეს რა იქნება? ფალიშს ესე არ გიყურე, შენ უნდა მიყურე. ბიჭო, გამაგიჟებებ ეს. ესე იგი თქვენ რა გინდა? აი, შო. ბიჭო, გამაგიჟებ ეს. ესე იგი თქვენ რა გინდა თქვა, რომ კორნავიზი ჩვენ გამოვიგონეთ? რა ბიჭო, რა ქვია მას? ალეკო. ტყვა.
Panoria da. Pecho gamba gishet ses khalki. Aga ese git kura gidat koto korna mushi shoga moigone. 13 rat. Ese gisia pecho. Rakuyamas. Aleko. Luis Supega. Pecho gamba gishet. Ese git kura gidat koto korna mushi shoga moigone pecho. 13 rat da mikuy. Ese gisia rakuy pecho as. Aleko. Pasho. Luis Supega. A tamat shetkachitis. Kachitis. Vengo de Skyhijo. Skyhijo, tú ahora. Bicho, ¿qué te crees que es lo que te pasa? Ahora buscas. Mai chebetsodera. Bicho, ¿dónde se me hace? Ahora, bicho, gama que se parece. Ese git kura gidat koto korna vishu chven gamoigon eto 18 rado da mikuy rafia shemaksia aleto esho aleto isube da a bisho a heli yerda merka kvetashi dazgova tsara mak a miska es men godi kai se volcha a es momentin da da da